10 დეკემბერს დილის 10 საათზე კორნელი კეკელიძის სახელობის საქართველოს ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში ახალგაზრდული კონფერენცია გოგებაშვილის პედაგოგიკა თანამედროვე გამოწვევები ჩატარდა. ღონისძიების ფარგლებში იაკობ გოგებაშვილის პირადი არქივი იქნება წარმოდგენილი. კონფერენციის მიზანს პუბლიკატორის მოღვაწეობის სრულიად განსხვავებული კუთხით დანახვა წარმოადგენს. ღონისძიება იაკობ გოგებაშვილის დედაენის პირველი ბეჭდური გამოცემიდან 150 წლის იუბილეს მიეძღვნება. იაკობ გოგებაშვილს არასოდეს ერიდებოდა საზოგადოების სამსჯავროზე გაიტანა თავისი შემოქმედებითი პროდუქტი. მის არქივში ინახება დიმიტრი ყიფიანის 35-პუნქტიანი რეცენზია დედაენის პირველ გამოცემაზე, სადაც 35 შენიშნას აძლევს და ეს ყველა შენიშნა გათვალისწინებულია მომდევნო გამოცემებში. არქივებში ჩანს სწორედ ეს ძიების პროცესი. რა სიტყვით შეცვალა, რა თეზით შეცვალა, როგორ მიდიოდა პედაგოგიური აზრის განვითარების ხაზი. ეს ჩანს მხოლოდ საარქივო მასალაში. ვფიქრობ, რომ ჩვენი კონფერენცია იქნება ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი იმისათვის, რომ ამ მიმართულებით კვლევები რაც შეიძლება ინტენსიური გახდეს და ეს საბოლოოდ ჩვენი ბავშვების სახელმძღვანელოებზე და სწავლების პროცესზე აისახოს.